Radio MedFM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღწ წეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მფრიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს MedFM-ს. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო MedFM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103. მეგობრებო, რა თქმა უნდა, ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. პირველ სამედიცინო რადიოში გრძელდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ურთიერთობა და უკვე გაგრძელდება სტუმრებთან ერთად. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია, როგორც უკვე გითხარით, სილამაზეზე, თუ როგორი უნდა ვიყოთ, რომ კიდე უფრო ლამაზები ვიყოთ, ორი ლამაზები რო ვართ, ნუ ეს ცალკე თემაა. ამას ქვია სკრომის უკრაშარჩევა. ნამდვილად. მაგრამ ეს ყველაფერი რეალობა, რეალობა. ვერსად გაიქცევი, არა? ვერსად წახვალ ნამდვილად. მოკლედ ეს ყველაფერი იქეთ იყოს და მთელი სერიოზულობით მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ორი მშვენიერი, ასე ვთქვათ, მანდილოსანი დეკორატიული კოსმეტიკური ფირმა ბელის წარმომადგენლები ანა ზარიძე და მილენა ყიფიანი. ჯერ ასახელია ბელ უკვე თავის თავში ნიშნავს მშვენიერს. მილენა, მილენა, მე სპეციალურად არის ყველაფერი შეჩერჩეული. შეჩერჩი სტუმრები მოკლედ ასეთი იყო. ისე მილენას გვეკითხა, რაგვარი ყიფიანი ყოფილა მილენა და ნეტა რატო მილენა? თავადის ქალი მილენა, ეს კარგია. მოკლედ გოგოებო, დილამშვიდობის, ამართავებით. რა თქმა უნდა, მინდა გუშინდელი დღე მოგილოცოთ, ბზობის ბრწყინვალე დღესასწაული, მალე აღდგომა უნდა ვიზეიმო და შესაბამისად აღდგომის დღესასწაულსაც მოგილოცავთ, ასე ვთქვათ, წინასწარ. ალბათ ამიტომაც გადაწყვიტეს ჩვენმა მესვეურებმა, რომ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის მანდილოსნები რაც შეიძლება ლამაზები რო იყვნენ, აი სწორედ ამისთვის დაგვეთმოთ თემა. არ გამიკვირდება ჩვენ სტუმრებს შორის, ჩვენ უბრალოდ ჩვენ მსმენელებს შორის, ვინც დილას გვისმენს ხოლმე, ზოგისთვის ალბათ რაც არ უნდა თქვა ახლა პროფილი სამედიცინო რადიო და დაავადებებს ვერსად გაიქცევი, მაგრამ ალბათ ის გამონათებები, რაც ჩვენს ეთერებში ხდება ხოლმე და დაავადებაზე კი არა, სილამაზეზეც კი, მითუმეტეს ან ორშაბათი დღეა, ეს ორშაბათი ესეთი მძიმე დღეაო და ჩვენ ამას აბსოლუტურად არ ვეთანხმებით, პირიქით, მსუბუქია, ლამაზია და თქვენ ახლა გააძლევთ საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, კიდევ უფრო გაგვილამაზოთ ჩვენ დღევანდელი დილა და უნდა დაგვარწმუნოთ, რაც ყველაზე მთავარია, ხა ზოგადად მართალია, ხა თქვენც მოგეხსენებათ, ბაზარზე არის საკმაოდ ბევრი ფირმა, რომლის ასე ვთქვათ, წარმომადგენლები თუ მომხმარებლები არიან აბსოლუტურად სხვადასხვანი, ხო? და ჩვენც აი ყოფილა შემთხვევა, მე და ეგა დილით რაღაცაზე ჩვენ აქ ჩვენი პატარა ის გვაქხოლმე მსჯელობა, დილის მარტო მსჯელობა არა, სარკესაც კი, კი, სარკესაც არა, კამათი კი არა, პირიქით, სულ მაგას ვიძახი, რომ თამუნასეონები აქ რო იყოს, იმდეს ვიძახებთ ამას გაგვიკეთებენ, მაგრამ აქ რო იყოს ფარული კამერა და რო ხედავდეს ამ სმენელი რა ხდება, როგორი სამ ნახევარი სამზადისი აქ ხდება ხოლმე, ხა მოგეხსენებათ რომელი საათიდან ვართ აქ და წარმოედგინე ახლა იქ. ხო, მიდის ხა შტრიხები დაბშობა. და შესაბამისად ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ხოლმე აი ამის შესახებ, რომ აუ შენ აი რომ რას ხმარობ, რო გორანაირად, აი ის უკეთესია, არა ეს ჯობია, ხა მე სხვა არაფერს არ ვასახელებ. ორი დიდი კოსმეტიკური ჩანთა არის გადმოყრილი, გადმოპირქვავებული და შესაბამისად ის რომ ამაჩი დაიკავოს ბელმა თავისი სათანადო ადგილი, ამაში თქვენ უნდა დაგვეხმაროთ. ხმარო, მოკლედ დავწერთ თავიდან. ჩვენ შორის რა ხდება? იმიტომ რომ ბელის გარდა თუ სხვა კოსმეტიკა დავინახე, საერთოდ ჩემს ირგვლივ ვინც არსებობს მათ ახლობლებში და ქალებში? წვენით ხოლმე, ხო? ეს როგორ მაკადრე? რატო? კარგი, მაშინ აი სწორედ აქედან გამომდინარე, ანა, დავიწყო სულ თავიდან. მოდი, აი სადაურია საერთოდ ეს პროდუქცია, რამდენი ხანია რაც ბაზარზეა და მოკლედ ბელის შესახებ გვაინტერესებს. საიდან მოხდი? მან საიდან როგორ მოხდი მანდა? როგორ ეკრე? აბა გისმენთ. Ну, поклет косметикури хази, Белиес полонури бренდია. დაახლოებით 30 წელია რაც ევროპის ბაზარზე წამყვანი პოზიციები უკავია косметиკურ კომპანიათა შორის. პოლონეთში ბელის კომპანიას აქვს საკუთარი მიკრობიოლოგიური ლაბორატორია, სადაც თანამედროვე ტექნოლოგიებით მზადდება ბელის პროდუქცია. არის აბსოლუტურად უსაფრთხო, ვიტამინიზირებული, მულტიმინერალებზე დამზადებული, აქვს ძალიან ბევრი სამკურნალო სერია. Ну, საერთოდ ბელს აქვს ძალიან დიდი ასორტიმენტი. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის რამდენიმე სამკურნალო სერია. იმ ხელ ასორტიმენტი გვაქვს, ხა სათავად ყველაზე რო ვისაუბროთ, მაგრამ დღევანდელ დღე არ გვეყოფა. არა, უნდა გამოვთ, ხეთში აუცილებლად ვისაუბრებთ, სამკურნალოზეც ვისაუბრებთ და დეკორატიულზეც. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თითქმის ყოველ სეზონზე გვემატება ახალ-ახალი სერიები, აი ხა მაგალითად ორი დღის წინ ჩამოგვივიდა
ჩხილის ლაქების ახალი სერია, რომელიც ჯერ ვერ დავაგემოვნეთ მე და მილენამ. საკმაოდ დიდი პალიტრა აქვს ფერთა, ძალიან მოგვეწონა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი ფერებია, გარდამავალი ფერებია, არა მატოვებია. ანუ ვცდილობთ ახლა ჩვენ გავითვალისწინოთ ხოლმე ზოგადად ქართველი მომხმარებლების გემოვნება და ანუ ვუკვეთავთ ისეთ ფერებს, იცით ახლა საქართველოში არის ხოლმე რომ რომ მატოვისკენ რატომღაც ესეა, რომ ეს სიბზინვარით არ მოსწონთ ესეთ ფერები და ჩვენც ვეცადეთ, რომ გაგვეთვალისწინებინა მათი მოთხოვნები და რა თქმა უნდა. თუმცა ვისაც მოდი ესე ვთქვა, ვისაც პრიალა ლაქები მოსწონს, მე მგონი არსებობს რაღაც იქნება, ხო? ბელში რომ აი დაუშვათ ზემოდან რომ გადაისვათ, შესაბამისად ის აღარ იქნება. ეს სიბზინვარე კონდეს და ის, ნუ რაღაცა. იცი რა მახსენდება ხამ ამ მშვენიერმა გოგონებმა ახსენეს, რომ ეს არის პოლონური ფირმა და მე მახსოვს წლების წინ ახლა წარმოიდგინე რამდენი ხნის წინ იყო ვიყავი 10-11 წლის ალბათ ჩვენ სტუმრობდა პოლონეთიდან მშვენიერი მანდილოსანი და მახსოვს რომ ჩამომიტანა ხა რომ გაიგო რა ოჯახში ჩამოდიოდა რომ აქ იყო გოგონა პატარა აი მთელი ნაკრები შეხოთშორი ძალიან დიდხანს მქონდა ეს ნაკრები მიუხედავად იმისა რომ ბოლომდე ამოვწურე მისი შემოდგომა მაგრამ არ გაფუჭებულ ამის თქმა მინდა და იყო მართლა ძალიან კარგი ხარისხი და ხა წარმომდგენია ეს თუ იყო რაღაც აღარდავა კონკრეტებ როდის ვიყავი 10 წლის შესაბამისად დღევანდელი ესე თქვა წინსვლის პერიოდი შეგდესაც ყველაფერი დაიხვეწა. პოლონეთიდან ჩამოგაქვთ ანა? დიახ, პოლონეთიდან ჩამოგვაქვს ეს ყველაფერი. უბრალოდ იმიგრანტიეტების რაღაც ნაწილი, რითაც მზადდება ეს კოსმეტიკა, იწარმოება საფრანგეთში. აჰა, ხო, იმიტომ რომ ფრანგული ხაზი ურევია მაგრამ. მე მაგალითად თავიდან ეს ბელ რო დავიგე, ხო, ნამდვილად მეგონა რომ რაღაცა მეგონია რომ რო ვახსენეთ. კი, ფრანგული მეგონა ნამდვილად. მაგრამ რაღაც რაღაცები ურევია როგორც ჩანს. კი, ინგრედიენტები ზუსტად ვიცით რომ ნაწილი მზადდება საფრანგეთში. მოდი, პირველ რიგში ანა აი ჩამოთვალოთ რა არის, აი რა შედის ამ ჩვენს ბელში, ხო, რა არის გაერთიანებული? აი დაუშვათ ახლა გვისმენენ მანდილოსნები, მამაკაცებისთვის თუ გვაქვს? მამაკაცებისთვის სამწუხაროდ როთ არ გვაქვს, ანუ მარტო შეგვიძლია შევთავაზოთ მამაკაცებს ფრჩხილის მოვლის სერია, რაც უკვე საკმაოდ და რა შედის ამ სერიაში? ნუნების ზეთი, კვებავი ფრჩხილის, რომელიც ასწორებს და არ მე ძალიან მომწონს მამაკაცები, ასე ვთქვათ, უვლიან თავს. კი, კი, ახლა ხალხი შემოვიდა ახლა ეს. ხო, ადრე არის. კი, ადრე არის, ხო, ხო, და სალონებში მე დამინახავს, კი, რომ უკვე მამაკაცები სტუმრობენ ხოლმე და ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელი. ამა მოდი ახლა მანდილოსნების შესახებ. რა პროდუქცია და რა ჩამონათვალი გვაქვს? ანუ მთლიანად მინდა აღვნიშნო, რომ დეკორატიული კოსმეტიკა ბელი არის აბსოლუტურად ქალბატონებისთვის. ერთი მილენამ რაც აღნიშნა ეს იყო რომ ნამდვილად ფრჩხილის მოვლა რაც შეუძლებს მამაკაცებმა გამოიყენოს საბავშვოც ჯერჯერობით ანუ მაგრამ ველოდებით ინოვაციებს იმედია რა თქმა უნდა წელს იქნება ეს სიახლეს საბავშვოთ ანუ თინეიჯერი გოგონებისთვის გვაქვს ესეთი ტონალური 15 პლუსით ანტისეპტიკური ვარიანტია ეს პრობლემური კანი გადატეხის პერიოდში კი ნამდვილად საკმაოდ კარგი პროდუქტია, ანუ ჩემი ძმიშვილიც ხმარობს მაგას უკვე 3 წელია, რაც ამ ფირმის წარმომადგენელი ვარ და მინდა აღვნიშნო, რომ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ვართ წარმომადგენლები საქართველოში და უკვე შევეცადეთ და შევაყვარეთ ქართველ მომხმარებელ ქალბატონებს ეს პროდუქცია. უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან გაიზარდა ბელის მომხმარებელთა რაოდენობა. წელი და წელი ამატება და კი ჩვენ ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვებით და კი ძალიან ძალიან კარგია რომ წარმატებული. აბა ჩამოთვალოთ ახლა. მე მინდა რომ ეს ასე ვთქვათ, ეგა თითოეულზე კი, მაგრამ აი ჩვენი დავიწყოთ ახლა თქვენ აღნიშნეთ ტონალური პრობლემური კანისთვის, ხო? მაგრამ ეს არის დასაფარი, ეს არის უფრო კოსმეტიკური დეკორატიული თვალსაჩინო, რომ თქვათ სადმე რომ მიდის არ თუ აქ მას სამკურნალო თვისებაც. ხო და აი მაგხრივ აკნესთვის რამე ლოსიონები თუ გაქვთ აი სამკურნალო თვალსაჩინოსითაც და მე რა მომიყევით უკვე პროდუქციას. ანუ აი ლოსიონებთან დაკავშირებით მაგას ალბათ შემდეგ გადაცემაზე მოგახსენებთ, გვაქვს ჩვენ ა სერია კიდე ბელთან ბელს რა შეეხება არ აქვს ამას ტონალურები და ანუ ტონიკები და ლოსიონები ანუ ამ ტონალურს რა შეეხება მინდა ვთქვა რომ არის ანტისეპტიკური ვარიანტი ანუ კანისთვის გოგონებისთვის არა მარტო ფარავს იმ წითელ
და იმ გაღიზიანებულ კანს. Aramet antiseptikuri ashrobs da antabit prostkeba ime me uke. Gasagebi absolutori. Ami sikit svan svanairat vit kholme, magra. Minda ro gavshalot ese kham. Ki batsas ki autsileblat. Kho kitkhari tavshits es zalyan didia da bevria. Anu gvaqs tushis satskhis didi assortimenti da akhlobit 8 seria, amatgan aris damatenianebeli. Ману антиэйджина ოჯებისა წინააღმდეგო ერთ-ერთ სერიაში, ბელის სერიაში არის დაახლოებით 64 ფერი, მე მგონი ეს ძალიან დიდი ასორტიმენტია ქალბატონებისთვის. მე კიდე ჩვენ გვაქვს ჟურნალი და ასე რომ მოდი ჩვენ მსმენელს კი აუცილებლად უთხრათ რომ თან თვალყურს ვადევნებთ ამ კატალოგსაც და ვათვალიერებთ. მე მინდა მომხმარებელთათვის აღვნიშნო რომ კოსმეტიკურ მაღაზიებში სადაც ბელის კოსმეტიკა შეუძლიათ რომ შეიძინონ თითქმის უმეტეს მათგანში დგას აი ესეთი კოსმეტიკური სტენდები. ახლა მე 51-ას ვანახებ ამ კოსმეტიკურს. ხო, ეს არის საფუძველი. და მოდი მაშინ აქვე ანა, სად შეიძლება რომ შევიძინო ნოთა ეს ბელი. სადაც კოსმეტიკური საშუალებები იყიდება, ყველგან შეგვიძლია მოვიკითხოთ. იგივე აფთიაქებშიც? დიახ, იგივე აფთიაქებში, მაგალითად ავერსის ქსელში შეგვიძლია მოვიკითხოთ, შევიცინოთ არაჩვეულებრივი კონსტანტები. მოკლედ სადაც არის, ესე იგი, კოსმეტიკური, ასე ვთქვათ, კუთხე, ყველგან შეგვიძლია მოვიკითხოთ ბელი და იქ მივიღებთ ასე ვთქვათ სათანადო. სტენდები ახსენეთ, აი სტენდები, ტესტერები თუ არსებობს? დიახ, აი ტესტერბარებია, კი. ბოლომდე ვეღარ დავამთავრე, რომ ძალიან კარგია, ანუ ეს ტესტერბარი იმ კუთხით, რომ ზედა ნაწილი არის მთლიანად ტესტერებით მოცული და ამიტომ ძალიან მარტივია. ფერთა შერჩევა, უფრო გამარტივებული. დიახ, რომ ადგილზე ნახოთ თუნდაც შეფუთვა, თუნდაც ხარისხი მოსინჯონ, წაისვან, ნახო. ეს ტუშებთან დაკავშირებით გავიგეთ. აბა გადავიდეთ შემდეგ ტუშების. თქვენ თქვით ხო, ფრჩხილის ლაქების უზარმაზარი რა უთერთან გამა, ხო? სახის ტონალური კრემების ჯერ მარტო 15 სახეობა გაქვს. ამათგან არის ყველაზე კარგი დამფარავი, არის ფლუიდები, არის ალოეზე დამზადებული. ეხ მილამახსენა ანტისეპტიკური სერია, მათ შორის რა თქმა უნდა ესეც არის. მინდა ერთ-ერთი გამოყო, ეს არის BB ტონალური კრემი. არაჩვეულებრივი თავისი რითი არაჩვეულებრივი ხო? ანუ ბიბი ტონალური ჩემთვის არის მაგალითად ძალიან კომფორტული იმ კუთხით, რომ დამატენიანებელი კრემის სახე გარეშე შემიძლია ბიბი წავისოთ ხალბატონებმა. მოდი ეს ახლა განვუმარტოთ, არა მე დარწმუნებული ვარ, ყველა მანდილოსანმა იცის დილას ჩვეულებრივად ასე ვთქვათ ჰიგიენის შემდგომ თავიდან ჩვეულებრივი დამატენიანებელი საწყის გამოყენება საჭირო, რომელიც პრაქტიკულად ბაზის წარმოადგენს ტონალურისთვის და აი BB ტონალურის ნიშნავს მაგას, რომ მინუს 1 პრაქტიკულად განსაკუთრებით როცა გიჩქარება. აი ვისაც ძალიან აი ძალიან რო გიჩქარება დილით, ეს ძალიან კომფორტულია ყველა დილის. კი, კი. ძალიან დამატენიანებელი კრემის გარეშე შეგვიძლია BB კრემი ვიხმაროთ, თან აქვს 4 ფერი. ანუ ტონებში გადადის ესე დიეტან მოკიდან. შევიდეთ ეკა რომელიმე მაღაზიაში და ვიკითხოთ აი ეს BB. იცი რა მომთვალო მისი თვისებები. თვისებები, იმიტომ რომ ასწორებს კანის ფერს, ფარავს კანის არასწორ ნაწილებს და სიწითლეს სახეზე. ანჭებს კანს ბზინვარებას, აგლუვებს, ატენიანებს ხსნის დაღლილობას, ასევე შეიცავს SPF 15, ანუ ზისხივების განიცავს, გლიცერინს და E ვიტამინს. მე მგონი ეს კი, ძალიან. და რამდენ ხნიანია ეფექტი შენარჩუნების უნარი, რამდენ საათიანი, ანუ მას მე დილით რო წავისმევ, შევლება მთელი დღის განმავლობაში, შეგიძლიათ არიდერულად ამ ეფექტისთვის და 24 საათიანი მაკიაჟისთვის ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი პროდუქტი, ძალიან მიყვარს ხოლმე, ამიტომ რომ ვიწყებ საუბარს ზოგადად მომხმარებელთან. მე მგონი ეს ინიციატივა ცოტა ინოვაციური არის ეს პროდუქტით, სახის ბაზა და თვალის ბაზა. მოდი ანა, სანამ სახის ბაზაზე და თვალის ბაზაზე ასე ვთქვათ გადავალთ, ახლა რეკლამას დაუთმოთ ჩვენი ეთერი, ხო? და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ ასე ვთქვათ ჩვენს ფირმას, რომელსაც ქვია ბელი. ესე გეთერს მიღმა რამდენი რამე გავიგეთ? კი, ბელი ჩვენი მეგობარი.
დასკვნა მოკლედ გავაკეთე. დღეს აქედან ყველანი მივდივართ ბელჩში. მოდი ანა გავაგრძელოთ და განვაგრძოთ ასე ვთქვათ საუბარი. ჩვენ თვალებზე შევჩერდით, თვალების მოვლის საშუალებებზე. ჩრდილები ვახსენეთ? არა, აბა გავაგრძელოთ. ჩრდილები გვაქვს როგორც ორფაზიანი, ასევე ერთფერში, გვაქვს ოთხფერში თავისი ბაზი და იწყებენ ზუსტად ბაზაზე გავჩერდი. სახის ბაზა, თვალის ბაზა. ეს ძალიან კარგი პროდუქტია, მე მგონი ვიზაჟისტებისთვისაც, რათა 24 საათიანი იყოს. მაკიაჟს გულის პროფესიონალ მაკიაჟს დიახ 24 საათიან მაკიაჟს მოიცავს სახის ბაზა. ანუ მისი წასმის შემდგომ მაკიაჟი უფრო მდგრადია, უფრო ნათელი ფერები აქვს. ასევე სახე ცალკეა, თვალი ცალკეა. ნაოჭები, წვრილი ნაოჭებისთვის არის, ეს ხარავს წვრილ ნაოჭებს და აქვს მზისგან დამცავი ეფექტი. ეს კორექტორზე საუბრობ. ეს არის სახის ბაზა და თვალის ბაზა. მასექვია? ასე უნდა ვიკითხოთ ანუ. დიახ, ანუ გაჩვენეთ ხა კატალოგში რომ მაინც იცოდეთ, ეს არის სახის ბაზა. და გვაქვს კიდე თვალის ბაზა. რომელიც ყოველ შემთხვევაში ჩრდილების ქვეშ გამოიყენება. შენ მასვენელებმა რა ესე თვალის ბაზა იკითხონ, არ იქნება პრობლემა, მან ზუსტად მიასწავლიან. კარგით. შემდეგ ანუ ჩრდილები როგორ წეხან აღვნიშნეთ, გვაქვს ერთფერში, ორფერში, ოთხფერში თავისი ბაზა. მატოვი, ბზინვარებით. ანუ სადღესასწაულო. კი. კი, ძალიან დიდი ასორტიმენტი გვაქვს. სხვადასხვის თვალის სტილში, აი არ ვიცი ხლა კიდან ძალიან ცუტია ხმა. არ ვიზუალურად შეშვალება არის. ხო. სიტყვაზე უნდა გვეგონო. შეგვიძლია, ხო, ჩვენ შეგვიძლია უთხრათ რომ არჩეულებრივი ფერთა გამა, მოდი ასე ვიტყოდი. ნამდვილად. და ვიზუალურად. სხვადასხვის აქ არ არის აღნიშნული, ჩვენ გვაქვს ესეთი პროდუქტი ჰიპოალერგიული სერია. რაშიც ანუ გვაქვს სამკურნალო სერია, ანუ ეს ვისაც მოდი დეტალურად შევჩერდეთ მაღაზია, იმიტომ რომ მართლაც ახლა ალერგიის ძინარების პერიოდია, გაზაფხულია გარე და ალბათ მნიშვნელოვანია მით უფრო რომ ზოგადად კოსმეტიკის გამოყენება ყოველთვის თავის თავში რაც არ უნდა არიყო ადამიანი ალერგიული რისკ ფაქტორი იმისა რომ რაღაც ალერგიული რეაქცია მოგწეს ეს არსებობს. კი, ანუ ეს ჰიპოალერგიული სერია შეგვიძლია შევთავაზოთ იმ ქალბატონებს ვისაც პრობლემა აქვს ანუ თვალებთან, თვალზე უფრო სწორად სათვალეს ატარებს, ან ლინზების მატარებელია. კი, შევთავაზებთ, ანუ ცოტი ტუში გვაქვს, არც ერთი პროდუქტი ანუ ამ ჰიპოალერგიულში არ შეიცავს ალკოჰოლს. გვაქვს ესეთი წყალგამძლე ტუშიც აქვს მე მგონი. კი, გვაქვს წყალგამძლე ტუშიც გვაქვს. ანუ ამ სერიაში შედის ასევე თვალის ფანქარი, ლაინერი, თეთრი ფანქარი, რაც გვინდა აღვნიშნოთ, იმიტომ რომ საკმაოდ მოდურია და ხა ამ ტენდენციას მივდეთ შეცლებით აპარატ ვეხარია რომ გვაქვს ესეთი პროდუქტები რომლებიც სხვა კოსმეტიკურ ფირმებს ცოტა ნაკლებად აქვს. დიახ, ახლა მომავალში ველოდებით ამ სერიის ერთ-ერთი ინოვაცია იქნება ალბათ ეს ჰიპოალერგიული ტონალური იქნება, ანუ ესეც პრობლემური კანისთვის და ალერგიული გოგონებისთვის ეს ვისაც აქვს ხოლმე. მე მაქვს ესეთი პრობლემები და მიხარია რომ მაგრამ მაინც ჰიპოალერგიულს. ანუ თვალის ჩრდილები, რა ვიცი, საკმაოდ დიდი ასორტიმენტი აქვს ამას და კი არა, მე ნამდვილად და ეხა ფერთა გამას რო უყურებ, ყველა ფერი აბსოლუტურად გვაქვს ბელს, ხო, აქვს ბელს და შეგვიძლია ყველა ფერი ვიხმაროთ. კარგი, ეს თვალთან დაკავშირებით ამოვწურეთ, ასე ვთქვა, თუ კიდევ არის რამე არ გამოგჩეს? წამწამების, ხო. აჰა, ოღონდ ეს ახალია რაღაც. კი, ნამდვილად და ძალიან მიყვარს ეს პროდუქცია. ანუ მე ზოგადად მგონი ისა ყურობ. დანიშნულებაც ახლა და აბა გვითხარი. დიახ, კონდიციონერი არის მათთვის, ვისაც აქვს წამწამების ცვენა, მტრევადი წამწამები. ან პატარა ალბათ ზომითაც, ხო? დიახ, პატარა. ან ზომითაც პატარა წამწამები თუ არა, მაგას მნიშვნელობა. სხვა სილიკონის ფუნჯის ტუში გვაქვს, რომელიც აგრძელებს. დიახ, აგრძელებს და აფიქსირებს წამწამს, ანუ აგრძელებს, აფიქსირებს. კონდიციონერი ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით სამკურნალო. ანუ ეს შემდგომ მაკიაჟის მოხსნაში იყო პირიქით. ბაზა. სასმელი ბაზა, ესე ვთქვათ. გასაგებია. შეიძლება ესე გამოიყენოს. ანუ ესე სანამ ტუშს წავისვამთ, მანამდე ხდება ანუ ამ ასე ვთქვათ კონდიციონერის წასმა და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ტუში. რამოდენიმე წუთი შევასვენებთ თვალს, გაშრებ კონდიციონერი და შემდგომ შეგვიძლია რომ ტუში წავისვათ. კარგი, ანა თვალებთან დაკავშირებით ხო არ დაგვრჩა რამე?
არ გვინდა რომ რამე გამოგვეპაროს ლაინერი კი მილენამ გვიხსენა და ეს ლაინერი სხვადასხვა ფერის გვაქვს თუ მხოლოდ შავია კი არა გვაქვს სხვადასხვა ფერი თეთრი გვაქვს უამრავი მშრალი ლაინერები ძალიან დიდი ასორტიმენტია დაახლოებით 10-15 ფერი გვაქვს საერთო ჯამში Помадевთან დაკავშირებითაც მაინტერესებს მართალი გითხრათ. Помадевთან დაკავშირებით რა ხდება? Помадებში არაჩვეულებრივი დიდი პალიტრა გვაქვს, ძალიან დიდი ასორტიმენტი. დასაწყისში ვთქვი, რომ მხოლოდ ერთი სერიიდან გვაქვს 64 ფერი. არა და დაახლოებით 7-8 სერია გვაქვს საერთო ჯამში. აქედან ერთ-ერთი არის ალოეზე დამზადებული სერია და ძალიან მიხარია, რომ ყველა მათგანი არის აბსოლუტურად მატოვი, ძალიან გაყიდვად და მოთხოვნადი ფერებია. გვაქვს ესევე ნაოჭების საწინააღმდეგო წვრილი ნაოჭები, ხან რა თქმა უნდა, ესეთია ხომ ტუჩზე ნაოჭი, მაგრამ ტუჩის ირგვლივ წვრილი ნაოჭებისთვის. Да, იცი მე რა მაინტერესებს, ანა, დავუშვათ ზოგადად ჩვენ ახლა გაგვიგე და არსებობს ხო აი დამატენიანებელი პომადები ამ კვებავია, თქვენ რაიმე სერია ხო, რამე სერია არსებობს, რომ აი აქ ტუჩების დახეთქვის საწინააღმდეგო სიცივე. იქამდე რომ დავუშვათ თუნდაც სამკურნალო. კი, როგორ არა. ანუ რო გვაქვს როგორც დამცავი ტუჩის საწყი, ასევე ჰიგიენური ტუჩის საწყი სეზონურად ეს ძალიან კარგად მუშაობს ეს ორი სერია. ასევე გვაქვს ისეთი პომადა, რომელიც შეიცავს ესე რომ ქიმია, ქიმიური? არა, ქიმიური არა. ანუ ისეთი ეფექტი აქვს თითქოს ზევიდან კიდევ დამატებითი ბზინვარე ლაქი გვაქვს გადასული. აა, ბლესკი მოდი მაშინ ვთქვათ, ხო? არსებობს ტუჩის საწყები, რომელიც ვიზუალურად ტუჩის ზომასაც ეს. კი, 3D ეფექტი აქვს ამასაც. ოჰო, 3D ეფექტი ხო ხედავთ? და არა, შეხოთეშურის მე ერთხელ არ მახსოვს ხარ რომელი ფირმა იყო ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ რომ მოვსინ ჯაშკერად ვიგზენი რომ ტუჩებმა ესეთი ბჟუი ბჟუი ეგ არის თოთა მენთოლი, ესეთი ბლესკიც გვაქვს, ასე ვთქვათ. Mental შეიცავს და გვაქვს ცოტა ხანში მივხვდებით, რომ ხო ტუჩები რაღაც დეფორმაციას ეცეს. კი, ნამდვილად. და რამდენიანია ეს ეფექტი? ცოტა ხანი ეკა. რამდენი ხანი? თვითონ Mental შეიძლება ცოტა ხანი. ცოტა ხანი. ეფექტი ხო ვიზუალური. ეფექტი ახლა დიდი ხანი აქვს. აჰა, გამაფრინე, გამაფრინე. მოკლედ, ესე იგი ჩვენ ახლა მე ვახსენე ქიმიური პომადა და აი ქიმიური პომადები თუ არსებობს და ქიმიური პომადები არა, მგრადი პომადები გვაქვს. კი. ხო, ანუ ქიმიური, აი დავუშვათ რომ ქიმიური ხდებიან, აი თამოტა გეხმარებით, ქიმიური სიტყვით ხდებიან, რომ ის არის აბსოლუტურად 24 საათიანი. სხვა სიტყვით, მაგას ვერ შეგვიძლია. ანუ როც დავუშვათ იქ წალს დალევ შეჭამთ რა ასე შემდეგ ასე. კი, კი, არა, არა, რჩება და რჩება. გრადს გულისხმობ, ესე იგი, მე ხარ ამ გრადი ცოტა კიდე სხვა არის, ანუ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თვითონ ამ პომადებში, იცი რა, ეხა განსაკუთრებით პომადებში რატო არ გათვითცნობიერებული? ზოგადად პომადა არის, მე მგონი, ყველაზე ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ნიშანი და ხაზი, რატომ? ერთი და იგივე ფერი, ნუ ეს რაღაც რევოლუციას არ ვამბობ და რაღაც ახალს არ ვიგონებ, აბსოლუტურად სხვადასხვა ფერია. აი ნამდვილად ყოფილა, იცი რომ მოგწონებია, უიმე რა კარგი ფერია და ამ დროს წაისმევ და შენს აბსოლუტურად სხვა ფერია. აი ძალიან კარგია რომ ეს ტესტირებები არსებობს, რომ იქ შეგვიძლია რომ მივიდე და ეს ტესტი ჩავატაროთ. ნუ და თუმცა მინდა გითხრა 1-2 საათის გამოყენების შემდეგ ჩათვალე რომ ვეღარაფერს ვერ მიხვდები ცხოვრებაში ტუჩზე იმდენად სხვადასხვანაირად მოქმედებს, მაგრამ მე ყველაფერი იქეთ იყოს, იცით რა მაგხსენდება ახლა რეკლამა. ოდესაც უპირველად შემოვიდა მდგრადი ტუჩის საცხები, ოდესაც მანდილოსანი შამპანიურის ბუკალით ხელში უჯახუნებდა, მქონდა ფანტასტიური უზარმაზარი ეს ტუჩები, შეღებილი არაჩეულებრივად და შემდგომ ის ჭიქაზე არანაირად არტოვებდა არანაირ აკვალებს. შესაბამისად ეტყობა ეს მდგრადი პომადები თქვენს გაგაჩნიათ, ხო? ნამდვილად გაგაჩნიათ, 6 ფერი აქვს ჩვენს მდგრად პომადას. და გვაქვს კიდე სამფერიანი, ანუ ლიფთინთის პომადები, ანუ თან ჰიგიენური თვისებებიც აქვს, არბილებს და ხო, იმიტომ რომ ზოგადად ეს პომადები არსებობს კიდე მშრალი. კი. რომელსაც დაუშვათ ხო მეტნაკლებად ხმარობენ. მე მაგალითად მე პირადად არ მიყვარს ეს მშრალი პომადა და დაუშვათ მირჩევნია იგივე დამატენიანებელის რაღაცა ფუნქცია იყოს, კონდეს. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ რაღაცნაირად მე აი თქვენ რო ახსენეთ ნაოჭები, მე მგონი ზუსტად იზაჭენ ნაოჭებს. ნამდვილად, კი. მაკიაჟის მოსახსნელი საშუალებები თუ გაქვთ? ბელში არ არის. ბელში მხოლოდ დეკორატიული კოსმეტიკა. კი ბატონო, და მივედით ფრჩხილებამდე.
მემგონი ჩვენ ტონალურები ბევრი ვახსენეთ და მოდი ხა და კორექტორები დავაკეთოთ, კორექტორები არ გამოგვჩეს. აი, ძალიან მინდა ეტაპობრივად მოყვეთ ყველაფერი დაწყებული ნუნებიდან, დამთავრებული ჩხინების წრევადობასთან დაკავშირებით თუ არის რამე, ახლა ეს ფრენჩი მანიკური არსად არ მიდის და კი და თან არის ხოლმე დავუშვათ კიდე როგორი პრობლემა, იცით, აი თვითონ ფრჩხილზე დავუშვათ წაისვი წითელი ლაქი. და მერე ნუ აღარ მინდა ხა ეს წითელი ლაქი და თვითონ ის ფრჩხილი რჩება ის ყითელი თუ წითლად თუ რა ვიცი. შესაბამისად უნდა იხმაროთ ბელის მანიკურები, იმიტომ რომ ჩვენ ლაქებს არ აქვს მაგის ეფექტი. კი, რაფერიც გინდა წაისვით, რომ წაიშლით, ანუ ჩვეულებრივად ფრჩხილის პლასტიკა ისე იმფერზია, როგორც ჰქონდათ მანამდე. აი მე ახლა მისვია ეს მწვანე, მოვიცალო, არ იქნება. მწვანე ფრჩხილი აღარ გექნება თუ მილენა. მწვანე ფრჩხილი არ მექნება, კი, ანუ პლასტიკა ისე. ფერთა გამაზე ფრჩხილის ლაქებში და ვისაუბროთ ლაქის მოსაწმენ საშუალებებზე, რომელიც არ შეიცავს აცეტონს, რომელიც ასეთი მავნებელია. აცეტონსაც ხო არ შეიცავს თქვენი ბელი, ასე ვთქვათ. არა, ფრჩხილის ლაქის მოსაშორებელი არ არის გარესია, ანუ აცეტონით არ გვაქვს. და რა, აი გაქვთ რამდენიმენაირი წარმოდგენილი, ეს მარტო არომატით არის ერთმანეთისგან განსხვავებული თუ დანიშნულება სხვადასხვა აქვს? იგივე მარწყვის არის, აქ ლიმონის, კივის ხედავ. სხვადასხვა. ეს არის უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ არომატის თვალსაზრისით, მათი სხვაობა თუ აქვს დანიშნულების მიხედვით? რამე სხვა დანიშნულება ფრჩხილზე ხო არა? ზოგი არის ხა მტრევადია ფრჩხილი, ზოგი პირიქით უფრო მაგარი. არა, ყველა მათგანი შეიცავს გლიცერინს, რათა ფრჩხილი ვიტამინ B5-ს არ დააზიანოს, არ გამო შოს. უბრალოდ არომატებით განსხვავდება. Ну, ახლა მივხვდებით, რომ ლიმონში C ვიტამინი არის და რა თქმა უნდა, ახლა ვისაც უნდა რომ დამატებით იმ კვებავი ეფექტი კონდეს, ან ესეთი პრობლემური ფრჩხილი აქვს, ზოგადად მათთვის რა თქმა უნდა უკეთესი იქნება ლიმონი. ლაკის შიგნით ასასმელი ლაკებსი. ნი შემთხვევაში მოიცემეთ რაღაცა მიდიოდა სხვაგან. კიდე რას ამბობდი? არა, დანარჩენ შემთხვევაში არომატია მარტო. ანუ ამ ლაქის მოსაცილებლის ხმარება შეიძლება როგორც ჩვეულებრივი ფრჩხილიდან მოსაცილებლად, ისე ხელოვნური ფრჩხილიდან მოსაცილებლად. მაგრამ მე აი დავუშვათ ელემენტარულად მაქვს კატალოგი, სადაც ვხედავ, რომ ეს არის, მე მგონი, ლაქის შიგნით წასასმელები, ხო? კი, მან გვაქვს. აი ხა დავკონკრეტდეთ, მან დავიწყეთ ნუნები, დავამთავროთ აი სამკურნალო სერიით ფრჩხილებისთვის. დიახ, სამკურნალო სერია მოიცავს 7 პროდუქტს. ეს არის ლაქის გასამაგრებელი, ლაქის შრობი, დამცავი, ლაქის დამცავი, ფრჩხილის გასამაგრებელი, ნუნების ზეთი, ფრჩხილის მკვებავი და მოსაცილებელი გელი, ფრჩხილის მოსაცილებელი გელი. ეს ხელოვნური ფრჩხილის? არა, ნუნების მოსაცილებელი. არა, ფრჩხილის მოსაცილებელი გელიო და იმდენად მაინტერესებს. ნუნების მოსაცილებელი გელი. ა, ნუნების მოსაცილებელი გასაგები. ანუ მოდი ხა ესე მიუყვეთ, ანა. ჯერ გასაგებია რომ ხა თუ რამოდენიმე კერდა, აგერ 7 არის, მაგრამ აი პირველად რა ვხმარობ იმისთვის, რომ დავუშვათ ლაკი იყოს მდგრადი, იქნება გამომდინარე რომ მეორე დღეს არ მოგწიუდეს, ხო? აი რა რას ვაკეთებთ ამისთვის პირველად? ლაკი მდგრადი, ანუ ამისთვის ლაკის გასამაგრებელი, ანუ შაინი არის საჭირო, მაგრამ იმისთვის რომ ლაკის ქვეშ, ანუ ბაზა გავაკეთოთ, ამისთვის რა თქმა უნდა გვაქვს დამცავი, რომელიც აი უსტორმასტორო ფრჩხილზე, ან ციტყვაზე ვისაც ეკერცლება ფრჩხილებიან ტრევადიან ეყოფა შუაში, მაგათთვის არის ლაქის დამცავი. მერე წავიშოთ ლაქი და შემდეგ უკვე ლაქის გასამაგრებელი ტუფშაინი გადავიშოთ. თუმცა აი მართლა მერწმუნეთ ჩვენ ფრჩხილის ლაქს ლაქის გასამაგრებელი, იმიტომ რომ სანამ არ მოგწყინდებათ ელემენტარად ეს ლაქი ჯერ გასინჯეთ, მერე განსაჯეთ. ესე იგი ჩვენ ეს უნდა გავსინჯოთ ეგა, რომ მერე ასე ვთქვათ მეორე შეხვედრაზე გითხრათ, ხო? რამდენად ეფექტურია, ხო? ხო არ მოვატყუებთ ჩვენს მენელებს და ამიტომ აქედა გამოდინარე ჩვენს გვექნება ალბათ საშუალება, რომ გამოვიყენოთ ეს ყველაფერი და მერე უკვე შედეგებზე, ეხა ჩვენ ვერ საუბრობთ ამ ეტაპზე შედეგებზე, მაგრამ გაცნობით ხასიათის. კი, გაცნობით, მაგრამ მეორე შეხვედრაზე დარწმუნებული ვარ, უფრო ჩვენც უფრო გათვითცნობიერებულები ვიქნებით. ხო, ფერთაგამა მართლა ძალიან დიდია. მithumete ზაფხული მოდის. Mithumete ზაფხული მოდის, თუმცა მე როგორც ფრენჩის ძალიან დიდი მოყვარული, მინდა გითხრათ, რომ ისევე როგორც ყველა ფირმას, თქვენც გაქვთ, ესე იგი, ერთ ყუთში მოთავსებული ეს მთელი პალიტრა, ხო მართალია? თუ არსებობს ამათში აი ეს თეთრი ფანქარი ყავთ, თუ გაქვთ, თუ აი ეს დასაწებებლები ეს თეთრი ხაზის ნაკრებში? არა, დასაწებებელია. ეს ანუ თქვენ რასაც ხედავთ? დიახ.
ამას მოყვება ნახატებიანი სტიკერები. ანუ შეგიძლიათ კი ნახატებიანი სტიკერები. მოიხმაროთ და თქვენ თვითონ გაიკეთოთ რაღაცა ნახატი. აი, დაფრინდეთ კიდე ზვარსკვლავები, მთვარე. ხო, სტიკერები უამბობთ. მთვარე. მოდი აქეთ გადმოვინასოთ, კორექტორებზე მე მგონი არ გვითხოვს არაფერი, ხო? კორექტორებზე არ გვითხოვს. დიახ, ეს არის შალი და თხევადი კორექტორი. თხევადი კორექტორი არის anti-age, ანუ ნაოჭების საწინააღმდეგო ამდეგო კორექტორი არის ორ ფერში, მუქი და ღია, ძალიან ადვილი აპლიკატორი, წასასმელი კისტეჭკა აქვს, რომელიც თუნჯის მარტივად დიახ მარტივად შეგვიძლია მოვიხმაროთ, ძალიან კომფორტულია და შემდგომ უკვე მოდის რამოდენიმე სახეობის მულტიმინერალებზე დამზადებით. ერთ-ერთი მათგანი მინდა აღვნიშნო ახლა. თქვენ ხედავთ ალბათ A6 ანტიბაქტერიალური მწვანე კორექტორი, რომელიც არის ყველაზე კარგი დამფარავი და ყველაზე ესეთი გემრიელი მასალა ვიზაჟისტებისთვის. გასაგებია, რომელი თვალის ირგვლივ არა, თვალზე, სახეზე, სიცილებში. განსაკუთრებით თვალის ირგვლივ. სახეზე კი, აი ეს ანთებითი პროცესი რომ არის, ანუ გამონაყარი და რაღაც თვალებიც რომ არის ხოლმე ქვემოთ და ალბათ აი უფრო უპრიანი იქნება რა, რატომაც ესე ვფიქრობ. ვიზაჟისტობაც დავიცი. მე დავიწყე ლაუნებურად ვიზაჟისტობა. დავიწყეთ კი უკვე. გასაგებია. მე ვფიქრობ, რომ დღეს მაინც პრაქტიკულად მოვიცავ. ხომ არ დაგვჭირდა რამე, რომ მოდი ისევ დავიწყოთ, აი თავიდან ბოლომდე. ბერლის პროდუქციაში შედის. დიახ. ანუ ტურჩის საცხი, ძალიან დიდი ასორტიმენტით, მათ შორის, რა თქმა უნდა, აღარ გამოყო ბლესკი, ფაქტენეთ. შემდეგ თვალის ჩრდილები. გამოგვჩა რა თქმა უნდა, უშუალოდ უნდა აღვნიშნოთ სახის პუდრა და ტონალური მუსი. აი, მაშინ გავჩერდით, კიდე გვაქვს და გავშენდეთ, იმიტომ რომ მუსი ძალიან ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პროდუქტი არის ბელის. მუსი? მუსი კემსუბუქი. ანუ მე მუსი გამიგია და სახის მიზანი რა. მიზანი მუსის პუდრა, ანუ მათთვის ვისაც აქვს ცხიმიანი კანი, არის ძალიან კარგი და კომფორტული ზერგერში წასასმელად. მე ჩვენი მუსი სატინ მატი არის ძალიან მსუბუქი, ძალიან ხავერდოვნად ჩდება კანზე, არანაირად არ ჭრელდება. აი ვერ გრძნობ თუ საერთოდ გისვია სახეზე რამე. და აქვს ძალიან ისეთი მოთხოვნადი, ეხლა საფხული მოდის და აქტუალური ფერები აქვს ჩვენ მუს და მინდოდა რომ აუცილებლად აღმენიშნა. ანუ ამ მუს სუფთა სახეზე ვისმევთ ჩვეულებრივად და მე მოდის ტონალური. თუ რა თქმა უნდა გაქვთ ძალიან ცხიმიანი სახის კანი, ანუ არ არის პრობლემა, მაგრამ თუ მშრალი კანი გქონდა, აუცილებლად უნდა დავიტენიანოთ ჯერა და მატენიანები და შემდგომ უკვე. და გვაქვს მეორე მუსი უკვე, როიალ გლამის ორფაზიანი, ანუ გვერდზე აქვს ბაზა და შემდგომ არის მუსი. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვიხმაროთ ჯერ ბაზა და შემდგომ უკვე მუსი. გასაგებია. კიდე ხო, კიდე რა. ხო და მივყვეთ ესე იგი ეს კრემ კრემპუდრა. აა, ტუპუნდრი. მუსი, მე შემდგომ ტონალური. ტონალურები დიახ უკვე ვახსენეთ, ტუჩის ლაინი. ტონალური რამდენი ფერი გვაქვს ანა? ფერი, ანუ თითოეულ ტონალურში არის 4-5 ფერი. ანუ ზოგი ტონალურს 4 ფერი აქვს, ზოგს 5 ფერი აქვს, მაგრამ თვითონ დასახელება ტონალურების დაახლოებით არის 13-14 სერია. მით უმეტეს, რომ ანუ მომავალ სეზონზე ველოდებით დაახლოებით 2 სერიის დამატებას ტონალურისას და თვითონ ცალკე პუდრიც ხო გვაქვს? კი. დიახ, რა თქმა უნდა, ცალკე პუდრი გვაქვს, როგორც ცხიმიანი კანისთვის, ისე მშრალი კანისთვის და ისე ყველა ტიპის კანისთვის. და ფერები შესაბამისად ალბათ იქნება. კი, ზაგარნიც გვაქვს და ღია ფერებიც გვაქვს. გასარუჯი, ხო? გასარუჯი, ასე ვთქვათ. საშუალებები. კი, ალბათ ტონალურიც იქნება ხა გასარუჯი. თუ არა? ესე ისე რომ ვთქვათ, სპეციალური ავტორიჯიც გვაქვს, დიახ, ხო, ეს ბელის სერიას არ მიეკუთვნება, ეს სხვა სერიებში შედის. ნუ ამ სხვა სერიების შესახებ, მოდი ასე ვიტყვი, ჩვენ მე მგონი ისევ შევხვდებით და ვისაუბრებთ. მაგრამ აი ახლა, ასე ვთქვათ, აი ბოლოს, რადგანაც ჩვენი გადაცემა უკვე ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, თქვენ თუ რამე დაგჭათ არ მოგერიდოთ, ასე ვთქვათ, და შეგიძლიათ. ძალიან ძალიან ბევრი დაგჭა ალბათ. ფიქრობ მილენა. ნამდვილად. ძალიან. აბარა დაგჭათ. არ დაგვიმალოთ ძალიან. თქოთ ყველაფერი გითხარით, უბრალოდ აი ძალიან ისეთ მარტივ შეკითხვას დაგისვამთ, რატომ უნდა გამოვიყენოთ ბელი?
და ამით დავასრულოთ, ასე ვთქვით, ჩვენ დღევანდელი გადაცემა. ჩვენ ყველანაირად პასუხისმგებელი ვართ მის ხარისხზე, ან აბსოლუტურად გარანტიას გაძლევთ ველის ხარისხის. Რომ არანაირი ალერგია და არანაირი ასე თქვა, ეგენი არ აღინიშნება, უკვე 3 წლის განმავლობაში ჩვენ ბაზარზე ვართ და ნამდვილად არ ყოფილა ეგეთი მომენტი, რომ ვინმე უარყოფილიყო, კი, არ ყოფილა ეგეთი. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, ძალიან ამომწურავი იყო, მიუხედავად იმისა, რომ გოგონებს მართლაც ბევრი დარჩათ კიდე სათქმელი და იმედი მაქვს ჩვენი შეხვედრა კიდევ შედგება. და ზოგადად ეს ის თემა ეგა, რომელზეც შეიძლება დაუსრულებლად ისაუბრო. ყველა დილა ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, ყველა დღე და ყველა თვე და ასე შემდეგ და ასე. ჩვენ მომხრეები ვართ, რა თქმა უნდა, თან ეს ყველაფერი, როდესაც პრაქტიკაში მოხდება ამის გამოყენება, კიდევ უფრო უკეთესი იქნება. მოკლედ, აქვე დაგემშვიდობებით. დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ გაგვათვით ცნობიერეთ და შესაბამისად, ასე ვთქვათ, გაგვაცანით და დავიმეგობრეთ ფირმა ბელი. მე კი ჩვენს მენელს მინდა შევახსენო დეკორატიული კოსმეტიკური ფირმა ბელის წარმომადგენლები ანა ზარიძე და მილენა ყიფიანი სტუმრობდნენ. მადლობას მოგახსენებთ. კარგად ცნობებით. და აქვე გამოდი ჩვენც დავემშვიდობოთ ჩვენს მენელს. ხვალ სამშაბათია. ასე რომ თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ხვალ დილის ხრის ნახევარზე ისევ თქვენთან ერთად ვიქნებით, რა თქმა უნდა, უკვე ახალ სტუმართან ერთად, ახალი თემით, ახალი საინტერესო მოვლენებით და ახლა დაგემშვიდობებით. ბედნიერ ლამას ასიამოვნო დღეს გისურვებთ. არ დაგავიწყეთო დღეს წვიმა, მოსალოდნელი და შესაბამისად თუ ახლა აპირებთ გარეთ გასვლას, ქოლგები იქონიეთ თან. ან ჩემნაირად, ასე ვთქვათ, რა ქვია ამას? კაპიშონი. ხო, არ მინდოდა კაპიშონი თქმა. რა ვიცი. თავსაბურავიანი მანტო, პალტო და ასე შემდეგ. მოკლედ, სიამოვნებით, აგემშვიდობებით. დღეს იყო ორშაბათი, იყო რა არის ჯერ კიდე და იქნება რამდენიმე საათის განმავლობაში, ყველა შემთხვევაში ღამის 12-მდე. ეს იყო 14 აპრილი, დღე, რომელიც ქართულ რეალობაში, ეს არის ქართული ენის საერთაშორისო დღე, ასე რომ მე მოგიწოდებთ ყველას, რა თქმა უნდა, დავიცვათ ჩვენი ენა მაქსიმალურად დიდი პატივისცემით. ხო, მოვეპყრათ მას და შესაბამისად შევინახოთ ის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირებულება, როგორიც არის ნახვამდის ბედნიერად მომავალ შეხვედრამდე. რადიო MedFM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების განსახწეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს MedFM-ს. ყოველ დღე, შაბათ-კვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო MedFM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103.